ბატონო ექიმო, ძალიან გთხოვთ, მე მოვედი თქვენთან. ესეთი დიდი პრობლემა აქვს. უნდა მიშველოთ, როგორმე უნდა დამეხმაროთ და გადამირჩინოთ ეს ბავშვი. აი ეს პატიცემული, იცით რა ბატონო ექიმო, ძალიან ღელავ, იმიტომ რომ ბავშვი მე მგონი არ არის ნორმალური, იცით, ჩემი შვილი, იმიტომ რომ არაფრით არ გავს სხვა ბავშვებს, იცით? არაფრით არ გავს ეს აი ეხლა მოგახსენეთ რაშია საქმე. აი სხვა ბავშვები, როგორ იქცევიან სხვა ბავშვები? თამაშობენ ეზოში, ხო, ბურთს, ერთმანეთს უკავენ პანჩურებს, წიხლებს, ააგინებენ ერთმანეთს, არა? თავში ტალახს ესურიან, ეკაჭებენ ეჯღანებიან, ხო ასე არა? მეზობლებს შუშებს უმტრევენ ბურთით, ხო ასე არა? ეს რასაკეთებს? თამაშობს, ამას წინა თამაშობდა ბურთს ეზოში სხვა ბავშვებთან ერთად? ამ ყველაფერს რა თქმა უნდა არაკეთებდა და გავიხედე დაინახა ჩვენი მეზობელი ერთი ქალბატონი ქეთო არის, რომელიც მოათხრებდა რაღაც მძიმე ტვირთს. გაექანა ეცამ ქალბატონ ქეთოს, გამოართვა ეს მძიმე ჩანთები, ეს ტყვიასავით უმძიმე. მეორე რას გეტყვით? მეზობელი ყავს ერთი, ყოვლად მამის უმსგავსი და გათაქსირებული ადამიანი, ღიპიანი, ჩემს თავზე ცხოვრობს. მაგის გულისთვის 9 ჯერ გავაკეთე რემონტი. ხან წყალი ჩამომისვა და ხან დამაქცია და ყველაფერი. აი ამ მეზობელს, აი ამ უსინდისოს მანქანა გაურეცხა. მანქანის გარეცხვაში ეხმარებოდა. თაროდის ძილი სამკურნალოა ეს ბავში. აბა რა უნდა ვიფიქრო მეტი? მეზობელი ყავს ერთი კიდევ, ასეთი ახალგაზრდა გოგო, მარტო ხელა დედა არის. თოთო ბავში ყავს პატარა. ძიძად დაუდგა. ის გოგო სამსახურში იყო წასასვლელი და მთელი დღით პატარა ბავში დაიტოვა. ამან თვითონ თითის ტოლა. პატარა ბავში დაიტოვა და უნდა გენახათ ერთი როგორ უბლიდა. უნდა გენახათ. რა მიშველება, მე არ ვიცი რა მიშველება. როგორ ხარ? კარგი. აი, ყველაზე ძალიან რომელი ფილმი გიყვარს? შესანიშნავი ფიდე. ვანი გესმით ბატონო ექიმო? ეჭიკუთი. მოდი, ჭიაბა ამას უბრალოდ. ლექსები გიყვარს? ვეკავსანი იცი ზეფირად ბავშვა, გამაგიჟა, რაიმე გარეთ ეს რამეშველება, მე არ ვიცი. ხო, არ ვიცი, ისე თქვენ თუ მიშველით ბატონო ექიმო, რამე ნაირად, იმიტომ ეს ბავშვი გამაგიჟებს მე. არცერთ სხვა ბავშვს არ აგავს. ზეფირად იცი ბავშვა, ვეფხვით ყავსანი იცი ზეფირად. ფირად იცი მოხარკი ბატონო, დიახ იცი. კი ბატონო, გისმენთ, მაგრამ უნდა მიშველოთ, იცი, სხვა გზა არ ამა. აბა თქვითა. ვერ გავიგე?